ავთენტური სახთან არსებულმა თოჯინების თეატრმა ერთგულ მაყურებელს 20 თებერვალს პრემიერა შესთავაზა. მსახიობმა პატარებს ვაჟა-ფშაველას მოთხრობის სათაგურის მიხედვით დადგმული სპექტაკლი წარუდგინა. თოჯინებით გაცოცხლებულ გმირებს მოზარდები აღფრთოვანებული შეხვდნენ. პიესა მოგვითხრობს მეგობრობაზე, თანადგომასა და სიყვარულზე, რომელიც პატარებს ადამიანობას ასწავლის. ამ დღეს ნაჩვენები სპექტაკლის სათაგურის საქველმოქმედო იყო და ბოლნისელი მიშიკო რეხვიაშვილის მხარდასაჭერად გაიმართა. შემოსული თანხა მთლიანად ახალგაზრდის ანგარიშზე გადაირიცხა. შემოსული თანხა მოხმარდება მიხეილ რეხვიაშვილს, რომელსაც ამ წუთისათვის აქვს ჯანმრთელობის პრობლემა. საქველმოქმედო ღონისძიებაში მოგვივიდა ბევრი მაყურებელი. ძალიან მომეწონა ეს სპექტაკლი და ძალიან მიხარია და ეს თანხა იმით უნდა დაერიცხოს. ძალიან კარგი ზღაპარი იყო, მომეწონა და კიდე მოვალ.